მე მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Steal Brainrots დიდი ხნის შემდეგ. მაგრამ არა უშავს. გამოვასწორებთ იმედია და ნახე, დორის სეკრეტი კი არა, ანუ გოდი მყავს აქ. რა ხდება? აჰა, გაისმის. კარგია. ნახეთ, ეს არის ტანკი და ჟირაფა სილისტ. თქვენ კი ვიდეო დასტყი შეგახსენებთ და ლაიქ. ვაგრძელებთ, მეგობრებო. თქვენ კი ვიდეო დასტყი შეგახსენებთ და ლაიქ და ვიდეო გამოიწერეთ არხი და რავი. ავიდეთ 30-ზე. მალე, რაც შეიძლება მალე. და ეს ახლა ახალი არა გამეხსნა. აი ეს, რომელსაც შემიძლია აი ეს გავაკეთო. აა ვერ ვუქი. მოდი აბა გამოგარეთ. ესა და მით ეს defender. Defender. წახან მოვიპარე ჟირაფა სელესტრი. აი აქედან მოვიპარე. არა, აქედან არ მომიპარე. საინტ ამას ვეჭველი რაღაცა ყავს. ვეჭველი უნდა გაიყოლოს რაღაც ზემოთ და არ მინდა. ლაკი ბლოკი. ჩემ ბაზა. მე ლაქისეც მივდივარ. Lucky block, lucky block. აა ბიჭო. ეგრე. ეგრე. Cucina. ეგრე. Trulimero trulicina. თრული თრულიჩია. ლილილალა. ვარქალა. ხო მეგობრებო, ამ რასაც ქვია იმაზე, ანუ ამ რებირთზე მჭირდება 25 მილიონი 10 მაქვს და კოკო ფანთო ელეფანთო. ტე რაო? ტე. ტე მე აქამდე მინდოდა და შეიყვანეს? სად აბა აქეთა? ლუკასაც უნდა რავი ტე და თუ ვუშოვით გაიქნებ, მაგრამ ეგ მგონი დემეს ყავს მე გამოვარდა. მეგობრებო, ესეთ ბუბა მიღენია ქვემოთ. რავი, ხალხი მოატყუა რა, ფელი არ მყავს და ამ დროს ადიხარ და რო ეძახი არაფერი არ მყავს. ამას რაო? ვაფშე აზრი მაქვს რა, ერთოც მე საიდანაც უნდა ვიყო. სპეც საღურებელი მაქვს მე. სპეც. ვაიმე. ასე ვხდეთ აქ. ასე, უა, შენი არ გამომდის? შენი! აი, აქ დავიდეთ. ესე. ნახე. ოპ. შენი! მოდი აქ ბიჭო, შევის ბაზაზე გინდა შეიპარო. მოდი. ანუ ძმა, შენ ორივის გაგაფრთხობინებ ცულს ერთმანეთზე მიგაწეპებ. ეგრე. ვაიმე, ბაზა. ქვემოდან ჩავკეტავ. მე მომპართ. აბა როგორია გამიტესტეთ. თუ შეიძლება შენ რო გატესტო. აუ შენი ტურანტი დადგი. ანუ რა, 100 წამია მაინც და. მოდით აქ ბიჭო, მარა ვერ გაგატანთ. ბოდიში ხდით. მოდით აქ. მოდით ქვია რა სწორებო. მოდით ვის უნდა ჩემი რამეს წაღება. წაგიღებთ ბიჭო მთლიანად. მოდი აქ, მე უნდა გაწვალოთ, გაწამო უნდა შენ. მოდი აქ. სადა? ეხლა ხო გააგდე. რა იყო? მოდი აქ. მოდი აქ. რაო? აუ შენი კარგი. აუ აძრე ორივეს ტყავი? ეგრე მოდი. კიდე მოდი ისე ჩემისა. ახლა ამას რას უზამ, იცი? აუწელო ვილარჯისავით ბიჭო. Roberelli Flamingelli. გაუწელო ვილარჯისავით. მეორე ჯერ დამენახსო, მივასიკვდილებ მართლა. აუ შენი მეგობრებო, ვაგრძელებთ გადაღებას. აუ ორივეა თან მომდგარი ჩემი. სამი? მიდი დაცხრილე. იქე ძმა. რატო არ რეაგირებ? რა, გაქვაო? ეგრე. აუ შენი კაი, რას იზამ, პროსტა რას? სტილი. Ballerina cappuccina. აბა ახლა მოდი. აბა ახლა მოდი შენი. ეგრე. აი ეგრე. აუ, იმენ ტვინი ხო გაპურღე ძმა. ტვინი არ გაქვს? ო მართლა. სამეურნეო. აუ რა დებილია მაგარი და ეხლა ამათ ციმ სასტიკად და ვაფშე იმენა აღარ მინდა ძმა ესეთი დებილებთან ერთად თამაში აბა რა ძმა ანი თამაში ამ მოусვი. ა ვაფშე გადი რა თამაშიდან. ან გაბაგასავნია ჩემი გაბაგა რატო გჩვევია სტილ რა ჩემი ფეხები და ამან კიდე ტვინი ხო წაიღო ბიჭო შე ვინ ხარ რა? სტილში აღარ შემოვალ მოკლედ რა ესე დებილი ხალხი რო თამაშობს მარტო ამ სტილს. დებილი ყველანაირ დებილი რო სტილს თამაშობს. სო გავედი ძმაო და კარგად რა დაალაიქეთ ეს ვიდეო გამოიწერეთ არხი რა. ვაფშე აღარ შეხვიდე, არასდროს არ შეხვიდეთ სტილში. სერვერი თუ არ გაქვთ, კარგად.